პირველ რიგში მოგესალმებით. ხაზგასმით მინდა მადლობა გადავხადო პარტიის ხელმძღვანელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ნდობისთვის ეს უდიდესი პასუხისმგებლობა. Რა თქმა უნდა, მადლობა მინდა გადავხადო პარტიის თითოეულ წევრს, პოლიტსაბჭოს, ასეთი მხარდაჭერისთვის. Და მადლობა მინდა გადავხადო ჩემს წინამორბედ, ბატონ მამუკა ბახტაძეს, გაწეული შრომისთვის. Დღეს ამ გადაწყვეტილების შემდეგ მე წარვადგენ მთავრობის შემადგენლობას და პროგრამას პარლამენტში და მინდა ასევე გითხრათ, რომ მთავრობის შემადგენლობაში იქნება მცირედი ცვლილებები. Შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტს დაიკავებს ბატონი ვახტანგ გომელაური, ხოლო თავდაცვის მინისტრის პოსტს დაიკავებს ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. Ეს ცვლილებები გააძლიერებს მთავრობას და გააძლიერებს პოლიტიკურ გუნდს. ბატონი ლევანი ზურია ასევე დაიკავებს მაღალ თანამდებობას ჩვენს გუნდში. Ის უხელმძღვანელებს უშიშროების საბჭოს. Ეს არის ცვლილებები, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ გააძლიერებს გუნდს და გახდის მას უფრო ეფექტურს, რაც ყველაზე მთავარია. Დანარჩენი ყველაფერი რაც შეეხება პროგრამას, შევხვდებით პარლამენტში და ვისაუბრებთ დეტალურად. Მადლობა.